გამარჯობა, ეთერშია დღის ამბები 4-ზე. საზახარებავა გამომძიებელი ჟურნალისტების წინააღმდეგ. იუსტიციის უმაღლესი საბჭოს არამოსამართლე წევრის არჩევისას პარლამენტმა კანონი დაარღვია. ამ ფრაზით იწყება ანონსი, რომელიც სტუდია მონიტორმა მოამზადა და სოციალურ ქსელში დაახლოებით 4 საათის წინ გაავრცელა. გადაცემის ანონსი იუსტიციის საბჭოს არამოსამართლე წევრის ხარებავას არჩევის კანონიერებას ეჭქვეშ აყენებს. აი რა წერია ანონსის წარდგენის ტექსტში. იუსტიციის უმაღლეს საბჭოში, სადაც თითოეულ ხმას მოსამართლეების არჩევისას განსაკუთრებული მნიშვნელობა აქვს, ერთ-ერთი არამოსამართლე წევრი, ეგრეთ წოდებული ჩინჩალაძის კლანის ლობირებით მოხდა თავისუფლების მონიტორი მუშაობს გამოძიებაზე, რომელიც დეტალურად მოგიყვებათ, როგორ დაარღვიეს კანონი საქართველოს პარლამენტში და რა შედეგები შეიძლება მოყვეს ამ კანონ დარღვევას. დაელოდეთ თავისუფლების მონიტორის ჟურნალისტურ გამოძიებას, წერია ანონსზე და ჩვენ ამ ანონსს ვაჩვენებთ აუცილებლად ეთერში. ამ წუთებში საზახარებავა იუსტიციის უმაღლეს საბჭოში ბრიფინგს მართავს და თუ შესაძლებლობა გვაქვს ბრიფინგამდე ვნახოთ გადაცემის ანონსი და ჩვენი სტუმარი ასევე იქნება სტუდია მონიტორის გამომძიებელი ჟურნალისტი. იუსტიციის უმაღლესი საბჭოს არამოსამართლე წევრის არჩევისას პარლამენტმა კანონი დაარღვია. იგივე კანონის დარღვევით არჩეული წევრის იმპიჩმენტს ითვალისწინებს. ლობისტი კარგი გაგებით არ ყავდათ პარლამენტში. გარიგდნენ თუ არა ბესელიას და ზარდიაშვილის გუნდები. როცა იუსტიციის უმაღლეს საბჭოში ჩინჩალაძის კლანის კანდიდატი პარლამენტმა დაამტკიცა. ერთ-ერთი ვინც ლობირებდა იყო ზარდიაშვილი. ზარდიაშვილი ახმოვანებდა მაშინ ჩინჩალაძის განწყობებს. მე მაშინ ბიძინა ივანიშვილთანაც მომიწია საუბარი და მასთანაც მქონდა ძალიან მწვავე საუბარი. გამოდის რომ ბესელიას მართავდი მე. შესაბამისად ბესელიას მართვიდან მივიღეთ პირობითად ვითომ ხარებავა. მიხეილ ჩინჩალაძე არც საბჭოს წევრია. ის არის ერთი რიგითი ჩვეულებრივი თბილისის აბოლაციის სასამართლოს თავმჯდომარე. ეს საბჭოს წევრი ირაკლი შენგელია, მიხეილ ჩინჩალაძის მოადგილე. ის საზახარებავას მეჯვარეა, რომელიც იუსტიციის საბჭოში არამოსამართლე წევრად არასამთავრობო ორგანიზაციის სახელით შეიყვანეს. ირაკლი შენგელიასთან ახლა ურთიერთობა ჩემი მეჯვარე არის. ათელი მირონობა არ გაქვს, ანუ მეჯვარეობა უფრო შორს არ წავიდა. კი, გვაქვს. ათელი მირონობაც გაქვს. ნახეთ მალე, როგორ აირჩიეს ეგრეთ წოდებული ჩინჩალაძის კლანთან დაახლოებული ხარებავა იუსტიციის საბჭოს წევრად. როგორ დაირღვა კანონი და რა შედეგები მოყვა კანონის ამ დარღვევას. თავისუფლების მონიტორის მორიგი ჟურნალისტური გამოძიება სასამართლო კლანის შესახებ. აი რამდენიმე წუთში საზახარებავას ბრიფინგი დაიწყება და ჩვენ საუბარს ვიწყებთ გიორგი მგელაძესთან, მე მას მივესალმები, სტუდია მონიტორის გამომძიებელი ჟურნალისტი. გიორგი, ჩვენ არ ვიცით, შეიძლება თქვენ გამოძიებას და ამ ანონსს არ ეხება ეს ბრიფინგი, მაგრამ ვფიქრობთ, რომ სწორედ აი ამ ანონსის გამოჩენის შემდეგ ჩაინიშნა ბრიფინგი იუსტიციის უმაღლეს საბჭოში. რა პრობლემა არსებობს საზახარებავასთან დაკავშირებით, იქნებ გარკვევით თქვათ, იმიტომ რომ ამ ადამიანების არამოსამართლე იმ წევრების პოზიცია, რომლებიც მოსამართლე წევრებთან უნისონში იღებენ გადაწყვეტილებებს, ისედაც სადავოა და სხვათა შორის პარლამენტში სურს ევროპულ საქართველოს ინიცირება სურვილის, რომ იუსტიციის უმაღლესი საბჭოს ეს სამი არამოსამართლე წევრი გამოიწვიონ იუსტიციის უმაღლესი საბჭოდან. ანუ ამ პერსონების ყოფნა იქ ისედაც არის ხოლმე კრიტიკის საგანი. ამ კონკრეტულ შემთხვევაში თქვენ რაზე მიანიშნებთ დამატებით. მოგესალმებით, დიანა, მადლობა გადაცემაში მონაწილეობის მიღებისთვის. თავისუფლების მონიტორი ამ თემაზე დაახლოებით 3 კვირაა მუშაობს. ბრიფინგი, რომელიც ახლა 4 საათზე უნდა გაიმართოს, მართლაც ეძღვნება, მე მაქვს უკვე ინფორმაცია თუ თავისუფლების მონიტორის მიერ დღეს გავრცელებულ ანონსს. სწორედ ამ თემაზე ისაუბრებს ბატონი საზახარებავას ამ თემაზე ჩემთან 2 დღის წინ 40 წუთიან ინტერვიუში ისაუბრა. წეგან თქვი რომ დაახლოებით 3 კვირა ვსწავლობთ ამ ამბავს, უბრალოდ დროში ამის გაწელვა გამოიწვია იმან რომ დაახლოებით 1 კვირა იუსტიციის უმაღლეს საბჭოში მქონდა მცდელობა და თხოვნა რომ ბატონი ხარებავა დამჯდარიყო ჩვენთან ინტერვიუზე. ჩვენ 2 დღის წინ მოვიპოვეთ მისი სრული ინტერვიუ, ის პასუხობს ყველა იმ კითხვას, ყველა იმ ეჭვს, რაც ჩვენს გამოძიებაში იქნება
იქნება, რომელიც 4 მაისს გავა რუსთავი 2 ეთერში. თავარი არის, რაც თავისუფლების მონიტორმა მოიძია ის, რომ 2017 წლის ივნისში, როცა ბატონი ზაზა ხარებავა პარლამენტმა დაამტკიცა იუსტიციის უმაღლეს საბჭოს არამოსამართლე წევრად, მისი დამტკიცება მოხდა კანონდარღვევით. ძალიან მცირე დროში ვიტყვი რა იგულისხმება კანონდარღვევაში, ეს ანონსში არ იყო ახსნილი, მცირედ იურიდიული საკითხია. პარლამენტმა ბატონი ხარებავა დაამტკიცა არასამთავრობო სექტორის ერთ-ერთი არასამთავრობო ორგანიზაციის წარდგინებით. კანონი საერთო სასამართლოების შესახებ ამბობს, რომ ისეთ არასამთავრობო ორგანიზაციას აქვს პარლამენტში კანდიდატის წარდგენის უფლება, რომელიც ბოლო 2 წლის განმავლობაში ეწევა წარმომადგენლობით უფლებამოსილება სასამართლოში. უფრო მარტივად რო ვთქვათ, რას ნიშნავს ეს? კანონმდებლებმა თავის დროზე ჩათვალეს, რომ კანდიდატი წარედგინათ ისეთ ორგანიზაციებს, რომელთაც მუდმივი შეხება აქვს სასამართლოში. მაგალითად, როგორც არის საია, როგორც არის TI, როგორც არის კონსტიტუციის 52 მუხლი. მოდით გიორგი მოусმინოთ ზაზა ხარებავას და გავაგრძელოთ საუბარი. აი ზაზა ხარებავას ბრიფინგი დაიწყო, ჩვენ შევეცდებით, რომ მსმენა არსებობდეს. კარგით, გიორგი, გავაგრძელოთ საუბარი. მოკეთ ისეთ არასამთავრობო ორგანიზაციას ჰქონდა კანდიდატის წარდგენის საშუალება, რომელსაც სასამართლოსთან აქვს კონტაქტი. კი, არა მარტო კონტაქტი, რომელიც სასამართლოში იცავდა სხვა პირთა ინტერესს, ანუ ის იყო წარმომადგენლობითი უფლებამოსილების განმახორციელებელი. ანუ მაგალითად სტუდია მონიტორი არის არასამთავრობო ორგანიზაცია, მაგრამ ჩვენ სასამართლოში მხოლოდ ჩვენი ინტერესები დაგვიცავს, ან ყოფილვართ მხოლოდ მოსარჩელე ყოფილვართ, მაგალითად თუ არ გვაძლევენ საჯარო ინფორმაციას, უჩივით სხვადასხვა დაწესებულებას, მაგრამ ჩვენ არ ქონდა ამ კანონით კანდიდატის წარდგენის უფლება. კანონმდებელმა ცალსახად დაწერა 57 მუხლია საერთო სასამართლოების შესახებ, რომ მხოლოდ იმ ორგანიზაცია შეუძლია კანდიდატი წარადგინოს, რომელიც ბოლო 2 წლის განმავლობაში ახორციელებს ამ უფლებას, ანუ იცავს სასამართლოში სხვების ინტერესებს, ის უწევს იურიდიულ მომსახურებას სხვებს და ამიტომ მას ეძლევა უფლება, რომ წარადგინოს კანდიდატი. ჩვენს მიერ მოძიებული ინფორმაციით, რომელიც პარლამენტიდან მოვიპოვეთ, არ დასტურდება ის, რომ ორგანიზაცია აფხაზეთმა, რომელმაც წარადგინა ბატონი ხარებავა პარლამენტში, მას ჰქონდა ასეთი უფლებამოსილება. ორგანიზაცია აფხაზეთი არ ეწევა იურიდიულ მომსახურებას, იურიდიულ მხარდაჭერას, ის არ იცავს და არ იცავდა ბოლო 2 წლის განმავლობაში სხვების ინტერესებს სასამართლოში, ამიტომ ჩვენ უამრავ იურისტთან ჰქონდა კონსულტაცია და ყველას, ვისაც შეხვდით ბატონი ხარებავას გარდა, ყველას ერთნაირად ესმის კანონი, ამბობენ რომ ზუსტადად. კარგი, გიორგი, ახლა გვაქვს შესაძლებლობა უკაცრავად მოდით მოусმინოთ რა აქვს სათქმელი იუსტიციის საბჭოს არამოსამართლე წევრს, რომელიც პარლამენტით არის დანიშნული, პარლამენტიდან იუსტიციის უმაღლეს საბჭოში. არც არ არის მომხარე, ასე ვთქვათ, არ დაგუდგეს იურიდიულ საქმიანობას. ამ შემთხვევაში მკვეთრი ჩანაწერი არსებობს კანონში, რომ ფონდი უნდა ყოფილიყო, ან ორგანიზაცია უნდა ყოფილიყო, იურიდიული საქმიანობის უნდა ყოფილიყო წარმომადგენელი და არა მოსარჩე. ამ შემთხვევაში თქვენ არ წარგიდგენიათ. როგორც განმარტავს ნინო, როგორც განმარტავს ნინო, იურიდიულ საქმიანობას საფონდი ახორციელებს. კანონში საცახას ჩანაწერი ასეთ არ არის, რომ იურიდიულ საქმიანობას ის წარმომადგენლობით უფლებამოსილებას უნდა მონაწილეობდეს სასამართლო პროცესში. ეს ორგანიზაცია მონაწილეობდა სასამართლო როგორც მოსარჩელი, ან მხარე. გასაგებია. და თქვენ ამას განმარტავთ, რომ ეს არ არის უფლებამოსილების ახორციელება. იურისტები იურიდიულ საქმიანობას არ ახორციელებდა ეს ფონდი და არ ახორციელებდა იყო თქვენი არჩევა პარლამენტში. ეს არის არასწორი ინტერპრეტაცია ნინო, გითხრათ და იურიდიულ საქმიანობას ახორციელებდა და სამსახურები. ასევე ლობირება ეს რომ ასე არ ყოფილიყო, ეს რომ ასე არ ყოფილიყო, გასავალ დავასრულებ, ეს რომ ასე არ ყოფილიყო, პარლამენტის კომიტეტში ეს დოკუმენტაცია ვერ გაიბრუნდა ლეგიტიმაციით. ეკაბესია თქვა, რომ მწვავე კამათი იყო თქვენთან დაკავშირებით გუნდის შიგნით და თქვენ ლობირებას გიწევდნენ ვანო ზარდიაშვილი და მასთან დაკავშირებული ადამიანები და მათ შორის პარტიის თავმჯდომარემაც კი იცოდა თქვენი საკითხი და მათ შორის ბიძინა ივანიშვილმა მხარი დაუჭირა ამ გადაწყვეტილებას. ანუ ლობირებდა თუ არა ქართული ოცნება, როდესაც თქვენ აი ეს ინსინუაციები, აი ეს ინტერპრეტაციები, ეს არის მოგონილი თემა.
იმიტომ რომ ამასთან მე არ შეიძლებოდა შეხება მქონოდა. ფიზიკურად ვერ მიქნებოდა შეხება ვერც თეორიულად. იმიტომ რომ მე ვიყავი ერთ-ერთი კანდიდატი, რომელიც გამოცხადდა პარლამენტის რეგლამენტის დადგენილი წესით საბჭოს წევრების კანდიდატურა, წარვადგინდა დოკუმენტაცია და პარლამენტმა ეს მიიღო. ვინ რას მოგირებდა, ვინ ვის რას ესაუბრებოდა, ეს ხო ჩემი თემა არ არის. რამე შეგვიძლია მიმართოთ პარლამენტს და უშუალოდ თუნდაც მაშინდელს პარლამენტარებს. ანუ არავინ არ გლობერებდა თქვენ არავის არის ნო პარლამენტში. ცოტა შეთქმულია და სასაცილო. არის ნო არავის, ანუ დადიაშვილ არის პარლამენტში. ჩიჩალაძე ხო? არც ჩიჩალაძე არის. პირადად არის, თორემ შენგელია თქვენი ახლო მეგობარია, ხორცდები და მე. შენგელია ირაკ. დიახ, ირაკი შენგელია, მან შორს მეჯვარია თქვენი. დიახ, ჩემი მეჯვარი. და ეს ის ჩიჩალაძის მოადგილეა. და რას ნიშნავს? ანუ მივდივართ იქამდე რომ მურსი და ჩინჩალაძე ეზრის კლას და თქვენ ყოველთვის ხარს უჭერთ მაგას. არა მარტო ამ პატარა ქვეყანაში, ზოგადად მეზობელ ქვეყნებში და სოფლიოში ვიღაცის მეჯვარია, ვიღაცის ნაცია, მაგრამ ეხლა თუ ამას ასე დავაკავშირებთ, მაშინ ჩვენ მივიღავთ სადღაც გაუქმება. ანუ არ ჩვენს გამოგაკეთეთ ხო, ანუ ნერვული პასუხი. თქვენ ყოველთვის ხარს უჭერთ იმ გადაწყვეტილებას, სადაც საბჭო ამბობს, უმრავლესობა რასაც ამბობს და არც არ ხართ ოპოზიციის რეჟიმში. ყოველ შემთხვევაში 90%-ში და ზოგადად რაზეც არის საუბარი. აი, როდის არ დავწერთ საბჭოს ხარს. ანუ იმ გადაწყვეტილებას დავუშვათ, აი რის გამო თქვენ გაწევას მოითხოვეს. ევროპულმა სამეცნიერო შეფასებას კითხავ. კონკრეტულად რა გადაწყვეტილებას? კონკრეტულად დეკემბერში. ანუ სიასთან დაკავშირებით. კი ბატონო, ანუ რასაც პროტესტი მოყვა იგივე ასამთავრობო ორგანიზაციების ოპოზიციის წარმომადგენლებისგან. გიორგი, ვაგრძელებთ თქვენთან საუბარს, ჩვენ ზაზახარებავას უსმენდით, მან თქვა იმ ფრაგმენტში, როცა არ ქონდა შესაძლებლობა მისი მოსმენის, რომ ახორციელებდა ორგანიზაციებრივ ძიულ საქმიანობას, რომელმაც წარადგინა ის ამ პოზიციაზე. ბატონი ხარებავა, მე ჩავწერე 2 დღის წინ. მან ვერ წარმომიდგინა ინტერვიუს დროს ვერანაირი დოკუმენტაცია, რაც დაადასტურებდა იმას, რომ ეს ორგანიზაცია აკმაყოფილებდა კანონის 57 მოხს. ეს ორგანიზაცია არ ახორციელებდა მესამე პირების უფლებების დაცვას, იურიდიულ მომსახურებას. ყველა იმ დოკუმენტში, რომელიც პარლამენტში არის წარდგენილი და ყველა იმ დოკუმენტში, რომელიც ბატონ ხარებავას ჰქონდა და წარმომიდგინა მაჩვენა და ახლობები და მითხრა რა იყო, ყველა იმ დოკუმენტში ეს ორგანიზაცია დიანა იყო ან მოპასუხე, ან მოსარჩელი. არსად ის არიცავდა სხვის ინტერესებს. ანუ მთავარი განსხვავება მინდა რომ მაყურებელმა დაინახოს, რომ კანონი ამბობს, რომ უნდა იყოს უფლება დამცველი, მისი სფერო უნდა იყოს უფლებების დაცვა და აფხაზეთის სფერო უფლებების დაცვა არ არის. წესდება შესწავლილი მაქვს, მისი ყველა განჩინება შესწავლილი მაქვს, მის განჩინება. გიორგი, ფიქრობ თუ არა თქვენს მიერ მოკვლეულ მასალებზე დაყრდნობით, რომ ეს მისი გამოწვევის საფუძველი არის იუსტიციის უმაღლესი საბჭო. თუ ასეთ ჩანაწერი თუ არსებობს, კი. 47 მუხლზე ვსაუბრობდი, იქვე არის 42 მუხლი, რომელიც ამბობს, რომ თუ ამ 47 მუხლის დარღვევით აირჩიეს კანდიდატი, უნდა მოხდეს მისი გამოწვევა, მისი იმპიჩმენტი. პირდაპირ რამდენი იურისტანაც კი მქონდა კომუნიკაცია, ყველა ასე ცალსახად კითხულობს ამ კანონს, რომ 42 მუხლით ბატონი ზაზა ხარებავა საპარლამენტო უმრავლესობამ სესიაზე უნდა დააყენოს კენჭისყრაზე და გამოიწვიოს. სხვა დაშვებას კანონი არ უშვებს. რატომ მოხდა ის ამ პოზიციაზე, ამ დარღვევით, როგორც თქვენ ამბობთ, იქ მინიშნება იყო ასევე მის კავშირებზე. იქნებ კიდევ ერთხელ გითხრათ, იმიტომ რომ კლანის არსებობაც ეს არის რეალურად, აი ეს ადამიანები ერთმანეთთან ნათესაობით, ახლობლობით, მეჯვარეობით, მირონით, ანუ გადაჯაჭვულები არიან ერთმანეთთან და თავად მუდმივად უარყოფენ და ამბობენ, რომ ეს პატარა ქვეყანაა და რა მოხდა ყველა ერთმანეთთან რაღაცით კავშირშია. კი ბატონო, ბატონ ზაზა ხარებავაზე ეს კავშირები ასე ღიად და ასე ვრცლად და საჯაროდ და დადასტურებულად თქვენ ნახავდით თავისუფლების მონიტორის ანონსში, რომ მან ღიად დაადასტურა როგორც ნათელმირონობა, ასევე მეჯვარეობა არ იყო. ჩვენი დაინტერესება ამ თემით სწორედ იმან გამოიწვია, თორე ამ ქვეყანაში ყოველ დღე ხდება თითო კანონდარღვევა, უფრო მეტი თუ არა, ყველაზე ხო არ აკეთებს თავისუფლების მონიტორი გამოძიებას. ჩვენთვის ეს იყო მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ
აი ჩინჩალაძის კლანი, რომელზეც სტუდია მონიტორს ორი ფილმი აქვს გაკეთებული, ზუსტად ამ კლანის თითოეული გაფუჭებული ბრჭყალებში საქმე გამოიხატება იუსტიციის უმაღლეს საბჭოს კონკრეტული წევრების ხარდამჭერაში. ჩვენ შევისწავლეთ ბატონი ხარებავას საქმიანობა, რომელ გადაწყვეტილებებს დაუჭირა მხარი, სად იყო კლანის ინტერესების გამტარებელი, სად რა აქტივობები ჰქონდა. ამ ყველაფერმა დაგვარწმუნა, რომ ღირდა ამაზე ფილმის გაკეთება და ჩვენ დაახლოებით 1 კვირის განმავლობაში მე პირადად დავდიოდი პარლამენტში და ყველას შევხვდი იურიდიული კომიტეტიდან, ვინც მის კანდიდატურას მხარი დაუჭირა და ჩემი შინაგანი რწმენით ის მოხდა ამ პოსტზე გარიგების შედეგად. ის იყო წინასწარ შეთანხმებული კანდიდატი, მე მოვისმინე მისი გამოსვლა პარლამენტში, მისი წარდგენა, სადაც მას არც სტრატეგია წარმოუდგენია, არც ხედვა, მივიდა 3 წუთი ისაუბრა პარლამენტში და მიიღო 84 ხმა. ამაზე ვრცლად არის იმ ფილმში საუბარი, რომელიც 4 ხმაის გავა რუსთავი 2-ის ეთერში, თლად ყველა დეტალს არ მოვყვები, თუმცა კავშირები და ამ კავშირებით კონკრეტული გაფუჭებული საქმეები თავისუფლების მონიტორმა მოიკვლია და ფილმში ვაჩვენებთ. გასაგებია. გიორგი, მოკეთ თქვენ დარწმუნებული ხართ, რომ ეს შემთხვევითი არ იყო არც ამ ორგანიზაციის, ანუ წინასწარ შეთანხმებით, წინასწარ ეს თქვა წინასწარვე შეცნობით, რომ ის უნდა ყოფილიყო იუსტიციის უმაღლეს საბჭოს წევრი. ჩვენი ანონსიდან მაყურებელს სწორად დარჩებოდა შთაბეჭდილება, რომ ეს არის კლანთან მიხეილ ჩინჩალაძის მოადგილე ირაკლი შენგელიასთან დაკავშირებული კადრი, სწორედ კლანის ინტერესებით, კლანის ლობისტი პარლამენტში როგორც მოიხსენიებენ მედია საშუალებები და არა მარტო მედია საშუალებები ბატონო ვანო ზარდიაშვილს მე ის ჩავწერე და მითხრა რომ იცნობს ხარებავას ერთხელ შეხვედრია ხარებავამ შემდეგ მითხრა ინტერვიუში რომ არასდროს არ შეხვედრია მოკლედ ეს ერთმანეთის ნაცნობობაც ცოტა საეჭვო არის და ესეც ასახული იქნება ფილმში ეს ყველაფერი გვაფიქრებინებს რომ მოხდა კლანის მიერ არასამთავრობო სექტორის კვოტით ბატონი ხარებავას იუსტიციის საბჭოში უტრირებულად რო ვთქვათ შეპარება ასე მოხდა გასაგებია, როგორ ფიქრობთ, გაქვთ განცდა, რომ ამ ფილმის შემდეგ ან ამ საქმეზე რაღაც დეტალების დაზუსტების შემდეგ თუ კი მოისურვებენ დადგება მისი საბჭოდან გაწვევის საკითხი? კანონით ეს გარდუალია, კანონით, თუმცა პარლამენტი პოლიტიკური ორგანოა და შეიძლება კენჭის ხრაზე დააყენონ და უმრავლესობამ არ დაუჭიროს ხარი და ვერავინ ვერაფერს ვერ იზავს ამ შემთხვევაში ჩავარდება საკითხი. კანონით ასეა, დანარჩენი არ ვარ რაღაც პოლიტიკური მიმოხილველი, პროგნოზები გამიჭირდება. მე რაც შევისწავლე, ვფიქრობ, რომ იყო დარღვევა, არის დარღვევა და ბატონი ხარებავა უნდა გაიწვიონ. თვითონ ერთ დეტალს დავამატებ დიანა, რომ ბატონი ხარებავა კი ამბობს, რომ კანონი ჟურნალისტებმა სხვანაირად გავიგეთ, მაგრამ ერთ მცირე დეტალს გეტყვით. მასთან ერთად 33 კანდიდატი იყო იუსტიციის საბჭოში პარლამენტში წარდგენილი და მათგან დიდი ნაწილი იყო არასამთავრობო სექტორის. მათმა აბსოლუტურმა უმრავლესობამ კანონი ზუსტად ისე გაიგეს, როგორც ჩვენ გვესმის და როგორც იურისტებს. ანუ მათ მაგალითად კონსტიტუციის 52 მუხლმა, ახალგაზრდა ადვოკატებმა სწორედ ისეთი მტკიცებულებები წარადგინეს. მათ წარადგინეს პარლამენტში მტკიცებულებები, რომ იცავენ სხვების ინტერესებს და არა ის მტკიცებულება, როგორიც წარადგინა ხარებავას წარდგენმა, რომ ის არის მოპასუხიანი მოსარჩელი და თან დავა არის ზოგან 1000 ლარს ედავება ვიღაცას, ზოგან 2000 ლარს ედავება, ანუ არაფერი იქ სხვების უფლებების დაცვასთან კავშირში მყოფი დოკუმენტი არ წარუდგენია. დიდი მადლობა გიორგი მგელაძე სტუდია მონიტორის გამომძიებელი ჟურნალისტი ჩვენ საუბრობდით იმაზე არის თუ არა კანონის დაცვით წარდგენილი ხარებავა იუსტიციის უმაღლეს საბჭოში. ნაზი ჯანეზაშვილი იუსტიციის საბჭოს სხვა არამოსამართლე წევრი იქნება ახლა ჩვენი სტუმარი. კაპიტან ნაზი, მოგესალმებით, მადლობა რომ პასუხობთ ჩვენს კითხვებს. თქვენ რა იცით ზაზა ხარებავას წარდგენის პროცედურებთან დაკავშირებით და რამდენად გაქვთ იმის იმედი, რომ თუ უფრო მეტი დაზუსტება შევა ამ საქმეში, შესაძლოა მისი გამოწვევის საკითხი დადგეს დღის წესრიგში? და რატომ არის ეს მნიშვნელოვანი ერთით ნაკლები მოკავშირე მოსამართლე წევრებს იუსტიციის საბჭოში შეუშლის თუ არა რამეში ხელს რაღაც კონკრეტული საკითხების გასატანად ისე როგორც მათ სურთეს?
მოგესალმებით კიდევ ერთხელ, დიდი მადლობა გადაცემაში ჩართვისთვის. დიახ, ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია ეს და დიდი მადლობა მინდა გადავხადო მონიტორს, რომ აი ასეთ მნიშვნელოვან საკითხზე მუშაობენ და ასეთ საინტერესო საკითხზე აკეთებენ ფილმს. ამ შემთხვევაში ჩემთვის საინტერესო არის ხარებავას მიერ მიღებული გადაწყვეტილებები. და ერთ მაგალითს გეტყვით, რომ მან მონაწილეობა მიიღო ირაკლის შენგელიას დანიშვნაში მოსამართლის თანამდებობაზე უადოდ. და მან აცილება არ მისცა მას და დღეს როდესაც იგი ამბობს რომ მათ აქვთ ანონსი ვნახე ხო და ყველა ვნახავთ ეს ანონსი მონიტორის ფილმის ამბობს რომ მათ ნათელ მირონობა აკავშირებთ ერთმანეთთან საქართველოში ეს ძალიან მჭიდრო კავშირია ადამიანებს შორის ხშირ შემთხვევებში ახლო ნათესავებზე უფრო ახლობლებიც არიან ხოლმე ადამიანები კონფლიქტის ცნება უნდა არსებობდეს და ასე დროს ხმა არ უნდა მისცეს მან ინტერესთა კონფლიქტის არსებობს, კანონში არის ეს გაწერილი და ჩვენ გვაქვს მაგალითები, როდესაც სხვა წევრს ჰქონდა მსგავსი ტიპის ინტერესთა კონფლიქტი და ნათელ მირონობა აკავშირებდა სხვა კანდიდატურასთან, კონკურსის მონაწილესთან, მან აიცილა, თვითაცილება მისცა თავის თავს და არ მიიღო პროცესში მონაწილეობა. მაგრამ ამ კონკრეტულ შემთხვევაში, როდესაც საუბრობთ ხარებავაზე და ირაკლის შენგელიაზე, მათ ამის შესახებ საერთოდ არ გაუმახვილებიათ ყურადღება, მე მაშინ ამის შესახებ სამწუხაროდ არ ვიცოდი, თორემ აუცილებლად ვიტყოდი, არ ვიცოდი და თურმე არსებობდა აცილების საფუძველი და რომ არა ხარებავა ირაკლის შენგელია მოსამართლის თანამდებობაზე უადოდ მაშინ ვერ დაინიშნებოდა. გესმით რა ხდება რომ ხარებავას მიერ მიღებული გადაწყვეტილება რადგან მათ აქვთ ასეთი აშკარა ინტერესთა კონფლიქტი წარმოგიდგენიათ ახლა წევრების ხედან იქ და ერთმანეთთან არიან ძალიან დაახლოებული ადამიანები ჯერ წევრად იმიტომ მოხვდა თურმე რომ ეს ახლობელია მისთვის გარდა მისა სხვათა შორის წევრი იყო ირაკლის შენგელიას ცოლის ძმა თუ სიძე ზუსტად ახლა აღარ მახსოვს, მაგრამ მისი ახლო ნათესავი ოჯახის წევრი ფაქტობრივად ისიც წევრი იყო ჩვენთან. ანუ იმდენად მჭიდროდ არიან ეს ადამიანები ერთმანეთთან დაკავშირებული, რომ მე მგონი უკვე საზოგადოებაში ნამდვილად ეჭვი აღარ ჩდება კი არა, ყველამ უკვე დაარწმუნებით იცის, რომ სისტემას მართავს კლანი და ეს კლანი არის ყველგან მოდებული და უპირველეს ყოვლისა ეს არის საბჭოში. და საბჭოში ხჩდებიან ისეთი ადამიანები, რომლებიც გაურკვეველი წარსულით, გაურკვეველი კავშირებით საბჭოს სხვა მოსამართლე და გავლენიან წევრებთან არიან ასეთ მჭიდრო ურთიერთობაში. ნაზი, თქვენს პარლამენტის მიერ ხართ მაგ საბჭოში, ანუ წევრად პარლამენტის გზით ხართ მოხვედრილი იუსტიციის უმაღლეს საბჭოში. როგორ ფიქრობთ, რომ თქვენ შემთხვევაში იყო სხვა мотиваცია და ხარებავას შემთხვევაში იყო სხვა мотиваცია, რომ ცოტა კლანს ვარგოთ და ცოტა დემოკრატიას, აი როგორ იყო თქვენი აზრით მთელი ეს პროცესი? აი ეხლა უხერხულია ალბათ ხო საკუთარ თავზე ლაპარაკი, მაგრამ მაინც უნდა მომიწევს საუბარი და უნდა ვთქვა მე მთელი ცხოვრება მუშაობდი არასამთავრობო ორგანიზაციებში ადამიანის უფლებების მიმართულებით, პატიმართაუფლებებზე მთელი ცხოვრების განმავლობაში არასოდეს არ მიმუშავია საჯარო სივრცეში, საჯარო ორგანიზაციაში და მით უმეტეს სასამართლო სისტემაში. შესაბამისად მე როდესაც წარმადგინეს არასამთავრობო ორგანიზაცია ნამდვილად ის დროსაც აქტიური და ბუნებრივია შესაბამისი დოკუმენტები იყო წარდგენილი და ბუნებრივია მე ნამდვილად წარმოვადგენდი არასამთავრობო ორგანიზაციას, ანუ იდეა კანონის, როდესაც ეს ჩაიწერა და სხვათა შორის ეს ჩაიწერა 2013 წელს და შემოვიდა არამოსამართლე წევრის ინსტიტუტი, სწორედ ეს იყო, რომ საბჭოში შევიდნენ ისეთი ადამიანები, რომლებიც სამოქალაქო საზოგადოებაში არიან აქტიურები, რომლებსაც აქვთ გარკვეული ექსპერტიზა ამ სფეროში და თავისი რაღაცა წვლილი შეიტანონ საბჭოს საქმიანობაში, უფრო გამჭვირვალო გახადონ საბჭოს საქმიანობა და თავისი ხედვები გარედან მიიტანონ იქ. და ეს იყო მთელი ამის იდეა, ეს კანონი ამიტომ შეიცვალა და როდესაც ჩვენ ახლა ქრონიზმით და ვიღაცებთან მხოლოდ მეგობრობით ნიშნავთ და ან ვირჩევთ დაუშვათ საბჭოში წევრებს, ბუნებრივია ეს ამ იდეას კლავს. კვდება ის იდეა, რომ საბჭოში ხალხი შევიდეს გარედან და რა მშობლობს ხარებავა მოქმედი მოსამართლე იქნებოდა და ისევ რომელიმე მოსამართლის თანამშრომელი თუ დაახლოებული პირი ჩინჩალაძესთან თუ გარედან მოსული ვითომ სამოქალაქო საზოგადოების წარმომადგენელი. ჩვენ ხო დავინახეთ, რომ რეალურად ეს ადამიანი არ არის სამოქალაქო საზოგადოების წარმომადგენელი, იმიტომ რომ იგი არ იყო აქტიური ამ სფეროში, საერთოდ არასოდეს არავინ არ იცნობდა არასამთავრობო ორგანიზაციებში, არასოდეს არ მუშავია, არ იყო აქტიური ამ სფეროში. ამიტომ თავიდანვე გაჩნდა ბუნებრივია ეჭვები და ეს ეჭვები მქონდა, მაგრამ აი მონიტორის ფილმში, როდესაც თვითონ ამბობს წევრებთან დაკავშირებითაც არსებობს ასეთი ეჭვები, მეჯვარეობა აკავშირებთ.
სხვა წევრებთან დაკავშირებით ესეთი კავშირები ერთმანეთთან თუ ნათესაური თუ სხვა ტიპის კავშირებზე ინფორმაციას არ ვფლობ, არ მაქვს ინფორმაცია, თუმცა მოგეხსენებათ, რომ წევრთა გარკვეული ნაწილი სამწუხაროდ. მე იმედი მქონდა, რომ ბოლოს მაინც რაღაცა პოზიცია შეიცვლიდნენ. სამწუხაროდ ისინი ძალიან დაახლოებულები არიან ამ კლანთან და მე მინახავს ზაზახარებავაც და სხვა წევრიც, მათ შორის შოთა ქადაგიძე სხვათა შორის, რომ გამოდიან სდომის დაწყებამდე გიორგი მიხალტაძის კაბინეტიდან. ეს არ ნიშნავს იმას, რომ ეს არ არის ნაკლებად მნიშვნელოვანი თემა. აი, როცა რაღაცა მნიშვნელოვანი საკითხი უნდა მივიღოთ, ხედავ ხოლმე, რომ გამოდიან მისი ოთახიდან და ჩამოდიან მერე დარბაზში. რაზე ხვდებიან წინასწარ ერთმანეთთან, ხო? როგორც ჩანს, კონსულტაციებს გადიან ახლა მე მაგალითად ესე არ ვიქცევი და თვითონ მერე იღებენ იმათ თან ერთად იგივე გადაწყვეტილებას, რასაც იღებს ხოლმე მოსამართლე უმრავლესობა და ეს არის ძალიან დიდი პრობლემა, რომ იდეა მოკლეს, რომელიც კანონში ეწერა და იყო ძალიან კეთილშობილური მიზანი. თუმცა პრაქტიკა ამაჩვენა, რომ ეს ისე არ განხორციელდა, როგორც უნდა განხორციელებულიყო. დიდი მადლობა ნაზი ჯანეზაშვილს, ჩვენ საუბრობდით იუსტიციის საბჭოს კონკრეტულ ერთ არამოსამართლე წევრზე და მისი დანიშვნის გზაზე. რეკლამის შემდეგ ჩვენ სხვა თემაზე ვისაუბრებთ, დაგველოდეთ. ჩვენ დავბრუნდით პირდაპირ ეთერში პოლიტიკური სპეკულაცია თუ ორმაგი სტანდარტი. ბიზნესმენი ლევან ჯიბღაშვილი სასამართლოს გადაწყვეტილებით გირაოს სანაცვლოდ პატიმრობიდან გათავისუფლებულია. გირაოს შეფარდება პროკურატურამ მოითხოვა 15,000 ლარის ოდენობით, მოსამართლემ 10,000 ლარი დააკისრა ბრალდებულს. ადვოკატი ამბობს, რომ ავტომობილის ჩხრეკისას ამოღებულ ჩანთაში იყო 9 გრამი კოკაინი და 2 ნატეხი ეგრეთ წოდებული კლუბური ნარკოტიკი. ამ ყველაფერს სამართლის ენაზე ქვია დიდი ოდენობა. აქამდე კი იმიტომ არ ასაჯაროებდა ნარკოტიკული საშუალების ოდენობას, რომ ეს დაცვის მხარის სტრატეგია იყო. რა мотиваცია ჰქონდა პროკურატურას, როცა სასამართლოს გირაოს შეფარდების შუამდგომლობით მიმართა. უწყებამ გაავრცელა განცხადება, სადაც ნათქვამია, რომ როდესაც პირს წარდგენილი აქვს ბრალდება საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 260 მუხლის პირველი, მეორე ან მესამე ნაწილით არ არის ნასამართლები აღიარებს ჩადენილ დანაშაულს და სახეზე არ არის გასაღების მიზანი. პროკურატურა დადგენილი პრაქტიკის შესაბამისად შუამდგომლობს არასაპატიმრო ღონისძიების შეფარდების მოთხოვნით. ამავე განცხადების მიხედვით ნარკოტიკული საშუალების შეძენას, შენახვას და გასაღებას, რაც დაკვალიფიცირებულია ასევე შესაბამისი მუხლის მე-4, მე-5 ან მე-6 ნაწილით და როდესაც საქმეში არსებული მტკიცებულებებით დასტურდება ნარკოტიკული საშუალების გასაღების ფაქტი, ამ პირს აღმოაჩნდება დიდი რაოდენობით ნარკოტიკული საშუალება, პროკურატურა დადგენილი პრაქტიკის მიხედვით უკვე საპატიმრო აღკვეთის ღონისძიების შეფარდებას ითხოვს. ეს პროკურატურის განმარტებაა და ცოტა ხნის წინ ნათია მეზრიშვილმა გააკეთა კომენტარი, რომ შინაგან საქმეთა სამინისტროსთვის ლევან ჯიბღაშვილი არის ჩვეულებრივი ბრალდებული, რომლის მიმართაც არსებობს დანაშაულის ჩადენის დასაბუთებული ვარაუდი. ეჭვები, რომ ის ორმაგი სტანდარტით მოქმედებდნენ ჯიბღაშვილთან დაკავშირებით, გაჩნდა და გაღრმავდა მას შემდეგაც, რაც ქსელში ფოტოები გაჩნდა მისი შინაგან საქმეთა სამინისტროს უწყების მაღალჩინოსნებთან გადაღებული. მოვისმინოთ ადვოკატის და ნათია მეზრიშვილის განმარტება და შემდეგ ზურაბ ჯაფარიძეს მოусმინოთ. სტრატეგიიდან გამომდინარე მიგვაჩნდა, რომ ამ საკითხის გასაჯაროება არ იყო მიზანშეწონილი, მაგრამ ვინაიდან ეს არის საზოგადოებრივად მაღალი ინტერესის საგანი და სხვადასხვა პოლიტიკური სპეკულაციების საგანი გახდა, მინდა მოგაწოდოთ ინფორმაცია, რომ ლევან ჯიბღაშვილის ავტომობილის ჩხრეკის შედეგად ამოღებულ ჩანთაში იყო 9 გრამი კოკაინი და 2 ნატეხი ეგრეთ წოდებული კლუბური ნარკოტიკი. უბრალოდ ამ ყველაფერს სამართლის ენაზე ქვია დიდი ოდენობა და ეს არ ნიშნავს იმას, რომ ვინმეს მუჭებით ჰქონდა აღნიშნული ნარკოტიკული საშუალება. როდესაც მოვა ექსპერტიზის დასკვნა, ამ ინფორმაციასაც საზოგადოებას მივაწყდით. მაგრამ როდესაც ბრალი ფორმულირებულია, რომ შეძენა შენახვას ედავება, იგულისხმება, რომ პირადი მოხმარების მიზნისთვის შეიძინა და ინახავდა აღნიშნულ ნარკოტიკულ საშუალებას. გრამი კოკაინისთვის ძალიან ბევრი ადამიანი წინასწარ პატიმრობაში იმყოფება. რა ძალიან ცუდი, ძალიან ცუდი თუ ყველა გამოძიებას
აქვს მისი სპეციფიკა. მე ვამბობ, რომ დაცვამ თუ რატომ არ გაასაჯაროა, ამაზე მაქვს კონკრეტული პასუხი და გითხარით, რომ მე ვიცავ ჩემ კლიენტს და დაცვის სტრატეგია მქონდა আগებული ამ ინფორმაციის გავსაჯაროების გარეშე. აქვს ფოტოსურათები გადაღებული გიგი უბულავასთან. ამიტომაც პოლიტიკური სპეკულაციები, რომ ვინმესთან სურათის გადაღება შეიძლება გახდეს მისთვის შერჩევითი სამართლის გამოყენების საფუძველი, არ შეესაბამებოდი რეალობას. თან მარტა ამაზე გუშინ კახა ასლანიშვილი არის ადვოკატი, რომელსაც შეგიძლია დაუკავშირდეთ და გადაამოწმოთ. იცნობს თუ არა ლევან ჯიბღაშვილს და შეიძლება თუ არა მას მოეთხოვა როგორც ადვოკატი. ორ ადვოკატს იცნობს. ერთი არის ამირა ჯიბღაშვილი, მეორე არ უხსენებ მას კახა საბანაძე და არც კახა ეს არ არის შერჩევითი სამართალი. თან ახსენა კახა ასლანიშვილი, რომელიც განმარტება გუშინ გააკეთა. შინაგან საქმეთა სამინისტროსთვის ბატონი ჯიბღაშვილი გახლავთ ჩვეულებრივი ბრალდებული კონკრეტული დანაშაულისთვის, რისი გამოყენებაც სამინისტროს შეუძლია, ეს გახლავთ დაკავება იძულების ღონისძიების სახით და აი ეს ყველაზე მკაცრი ღონისძიება სამინისტრომ ბატონი ჯიბღაშვილის მიმართ გამოიყენა. სტატისტიკას რაც შეეხება, მე ბუნებრივია კონკრეტულ ციფრებს ვერ გეტყვით, თუმცა 260 მუხლის იმ ნაწილზე, რა ნაწილთაც მას ბრალი ედება, საკმაოდ ბევრ ბრალდებულს ნახავთ გარეთ, გირაო შეფარდებულს, ჩემთვის უბრალოდ ცოტა გაურკვეველია, ალბათ ბატონი ჯიბღაშვილი თვითონ რომ პატიმარი ყოფილიყო, სხვანაირ კონტექსტში დაისმებოდა ალბათ შეკითხვები, იხოდა რომ რამდენად მძიმეა კანონმდებლობა და ნარკოპოლიტიკა და როგორ უნდა შევცვალოთ ეს ნარკოპოლიტიკა, იმიტომ რომ აი ცნობილის ზურაბ ჯაფარიძე არის ჩვენი სტუმარი გირჩიდან, მე მას მივესალმები. ბატონ ზურაბ, მადლობა რომ გვერდთვებით პირდაპირ ეთერში. თქვენ რატომ გაქვთ განცდა, რომ რაღაც შერჩევით სამართალთან გვაქვს საქმე ჯიბღაშვილის შემთხვევაში? პროკურატურამ გაავრცელა განცხადება, სადაც ახსნა, რომ რა შემთხვევაში და რა პირობით შედის ის სასამართლოში კონკრეტულ მუხლებთან დაკავშირებით და თქვა, რომ ეს ის შემთხვევაა, როცა ის არასაპატიმრო ღონისძიებებს ითხოვს. მოგესალმებით, პირველში მადლობა ჩართვისთვის. ხო, ეხლა ზუსმენდი ადვოკატი რას საუბრობდა და შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილეებსაც საუბრობდა. ეჭვები იმიტომ გვაქვს, რომ ქცევა სამართალდაცვის სტრუქტურების არ არის ნორმალური ქცევა. ნორმალური არ ვიცი რამდენად შეიძლება მას დაექვას, მაგრამ ის ქცევა, რა ქცევითაც ისინი გამოირჩევიან, ეს არ არის ცალსახად. ამ ქვეყანაში ამ წუთებში, როდესაც ახლა მე თქვენ გესაუბრებით, შპრიცში ჩარჩენილი რაღაცა მეათასედები და მეათიათასედების რაღაც ნარკოტიკების გამო ადამიანები ციხეში ზიან წლების განმავლობაში და არ არსებობს ეგეთი შემთხვევა. მე არ მახსენდება, რომ ვინმესთვის კოკაინი ეყოვოთ ნებისმიერი ოდენობით და ის ადამიანი ეგრევე არ დაეჭირო და მინიმუმ 2 თვიანი წინასწარი პატიმრობაზე არ გაეშვა. მათ შორის ამ ოდენობებისაც არ მჭირდა, რაც ხა გაასაჯაროეს. პირიქით მგონია, რომ ის რომ 2 დღის განმავლობაში ისინი არ ასაჯაროებდნენ, ანვითირებები იყო ნაპოვნი და რა ოდენობით იყო ნაპოვნი, მგონია, რომ მათ ეს დაჭირდა ტკიცებულების გაყალბების ნოტა. ეს ოდენები რაზეც არის საუბარი, ეს სასაცილო ოდენობებია, ხა 9 გრამი კოკაინი, არაფერი არა, 3 გაყნოსვა არის და 200 მილიგრამი თუ ხო მილიგრამის MDMA კიდე ის ხო საერთოდ ერთი დოზაც კი არა. ყოველთვის მე მაგაზე მეტი დოზები მივიღია ყველა მიღებაზე როცა მივიღია. ეს ყველაფერი არის ჩემი სასაცილო, ეხლა ცდილობენ რაღაცნაირად რომ ახსნა და გამართლება უპოვონ მათ არაორდინარულ ქცევას, რომელიც დაგვირგვინდა იმით, რომ ის ადამიანი გამოუშვეს 2 დღეში გარეთ. ჩვენ გირს კონკრეტულად ამ ადამიანის წინ საწინააღმდეგო არაფერი არ აქვს, საერთოდ ნარკოტიკებთან მიმართებაში თუ ძალადობას არ აქვს ადგილი ნებისმიერ ადამიანის თავისუფლების მოხდათ, მათ შორის ბატონ ჯიბღაშვილისისაც. მაგრამ ყველა ის ადამიანი, რომელიც ამაზე გაცილებით ნაკლები ოდენობები და თუნდაც სხვა ინტერვიუების გამო დღეს ადამიანი იხდის ციხეში საჯეს, ყველა ეს ადამიანი არის სასწრაფოდ გამოშეშვები ციხიდან და ვერანაირად ვერ ახსნიან რატო ზიან. თქვენ თავად ამბობთ, ზურაბ, თქვენ თავად ამბობთ, რომ სასაცილო დოზებზეა საუბარი. სასაცილო დოზების შემთხვევაშიც, როცა პირადი მოხმარების მიზნით არსებობს, დღეს ადამიანები მათ შემდეგ რაც ცოტა შემსუბუქდა მიდგომა, შემსუბუქდა უпростоრად, ამის შემდეგაც საპატიმრო ღონისძიებებია ხოლმე გამოყენებული. თქვენ გაქვთ ეს სტატისტიკა დაახლოებით? არაფერი არ შემსუბუქებულა. კი, რა თქმა უნდა. სტატისტიკა რა თქმა უნდა კონკრეტული ადამიანები კონკრეტულ ციხეებიდან კონკრეტულ წერილებს წერენ, სადაც აღწერილი არის მათი ცხოვრება. შემსუბუქებას თუ საუბარი არის, შემსუბუქებული არის მხოლოდ და მხოლოდ კონკრეტულად კანაფის მოხმარებაზე, ისეც იმიტომ რომ ჩვენ მოვიგეთ საკონსტიტუციო საარჩევნო და მოხმარება გახდა ლეგალური. სხვა მიმართულებით არაფერი არ შემსუბუქებულა, დღესაც ადამიანები ისეთი ნარკოტიკებისთვის, რომელიც ადამიანის ჯანმრთელობისას კი ძალიან ნაკლებად საზიანოა სხვა ნარკოტიკებთან შედარებით, მაგალითად როგორც LSD ადამიანები ზიან ციხეში და იხდიან 8 და 9 წლიან საპატიმრო სასჯელებს. და ეს არის რეალობა, ანუ და მე კიდევ ვიმეორებ, მე არ მახსენდება არც ერთი შემთხვევა, როდესაც ადამიანი
კოკაინი იპოვეს რაიმე ოდენობის და ის არ დაეპატიმრებინოდა პროკურატურას სამართალდამცავ სტრუქტურებს არ მოეთხოვნოდ წინასწარი პატიმრობა. ესეთი რამე ეს არის თუ არა კარგი პრეცედენტი იმისთვის რომ სხვა შემთხვევაშიც აქტივისტების მხრიდან ან ადამიანების მხრიდან რომლებიც ამ თემით მუდამ არიან დაინტერესებულნი იყოს პროტესტი როცა ვთქვათ არა მართლ ზომიერ სასჯელზე იქნება საუბარი. თუ პირიქით ეს მიდგომა არ იქნება კარგი ტონი ასეთ ვთქვათ ლიბერალური კონკრეტულ ეს იქნება კარგი პრეცედენტი ეს იქნება კარგი პრეცედენტი იმ შემთხვევაში თუ ყველა ის ადამიანი რომელსაც ბევრად რო რაღაცა სუსტი მოქმედების ნარკოტიკი ან ნაკლები ოდენობების აქვს აღმოჩენილი ყველა ეს ადამიანი დღესვე გათავისუფლება ციხიდან ამ შემთხვევაში რაღაცა სტანდარტი დაიდება რომ აი ასეთ შემთხვევაში თუ ადამიანს ასომენ ციხეში მაშინ ყველა გათავისუფლდება მე მაგისი ამჯერა ეს მოხდება მაინც ჯერა რომ ეს არის შერჩევითი სამართალი კონკრეტულად ამ ადამიანს ეთყობიან განსაკუთრებულად და მეტიც არც იმის ჯერა რომ ამ ადამიანს განსაკუთრებულად იმიტომ ეთყობიან რომ ის რომელიღაც თანამდებობის პირის ძმაკაცი არის არ მჯერა რომ ვიღაცა მაღალჩინოსნება ეხა აი ესეთი შარი აიკიდეს ხოლმე იმის გამო რომ ძმაკაცია ვიღაც მაგისი ამჯერ მე მგონი ისინი ჯიბრი მე უფრო მჯერა უფრო ვიხევი იმის გამო ისინი ჯიბრაშვილთან არიან გადახლართულები რაღაც საქმეებში და მათ არ აწყობდა ჯიბრაშვილის დატოვება თუნდაც არ ვიცი ნახევარი თვითონ ერთი თვით და შემდეგ ჩუმად გამოპარება ციხიდან აი ესეც კი არ შეძლეს ორ დღეში გამოუშვეს გარეთ გონია რომ იმის გამო რომ რაღაც სხვა რაღაცებში არიან გადახლართული ამ ადამიანთან ერთად ამის უფრო მჯერა ვიდრე ისე ძმაკაცია და გამოუშვეს მაგისი ამჯერა ანუ თქვენ ფიქრობთ რომ შინაგან საქმეთა სამინისტროს რომელიმე კონკრეტული სამართალდამცველი რაღაც კავშირშია ჯიბრაშვილთან და შეიძლება ეს იყოს ლოიალური მიდგომის საფუძველი? კი, მათ შორის ვფიქრობ, რომ ყოველთვის ეჭვი მაგ და სანამ უფრო აზრიან და დამაჯერებელ ვერსიას არ მომისვენ, მანამდე კონკრეტულად მე კი ზურაბ ჯაფარიძეს ეჭვი მაქვს, რომ საქართველოში ესეთი მკაცრი ნარკოპოლიტიკა ვიღაცებს აწყობს სწორედ იმის გამო, რომ ნარკოტიკებზე ვიღაცები ძალიან დიდ ფულს შეუვლობენ და მათ შორის ეს შემთხვევა შეიძლება კონკრეტულად ამასთან იყოს კავშირში. და მათ შორის ჯიბრაშვილის და ვიღაცა მაღალჩინოსები შეიძლება ერთმანეთთან გადახლართულიყონ სწორედ ნარკობიზნესის ამბავში. პირდაპირ ვაბო თქვენთან ერთად მანამდე დავწერე კიდევაც Facebook-ზე სტატუსი. არავის კონკრეტულად ხელს არ ვადებ, მაგრამ ეგეთი ეჭვი მაქვს და სანამ არ გამიქაწყებენ ამას ეს ეჭვი დამრჩება. რაც რომ ეს დამალავენ და რაც რომ მეტად გააჭინაულებენ სიმართლის ფას მანამდე უფრო გამიზარდება ეს ეჭვი. აი ამ დამოკიდებულებამ და პროტესტმა ასეთი ტიპის რაღაც ორმაგ სტანდარტზე მინიშნებამ ფიქრობ თუ არა რომ შესაძლოა გავლენა იქონიოს სამომავლოდ, იმიტომ რომ ეხლა ხო წინასწარ პატიმრობაზე იყო საუბარი საქმის გამოკვლევა გრძელდება და შესაძლოა სულაც საპატიმრო ღონისძიება იქნეს გამოყენებული. კი, ნახოთ, რას გააკეთებენ ჯერჯერობით, მე რასაც უყურებ, ჯერჯერობით სისტემა მუშაობს იმაზე, რომ მაქსიმალურად ეს საქმე ჩაფარცხონ და ჯიბრაშვილი დატოვონ გარეთ. ჯერჯერობით არანაირი ნიშანი არ ჩანს იმისა, რომ ვიღაცა აპირებს რაღაცა ამ ბატონ ჯიბრაშვილს ისე მოექცეს, როგორც ექცევიან, ჩვეულებრივ მოკტავეს ამ ქვეყანაში, რომლებიც კიდევ ვიმეორებ, ფერად უფრო ნაკლები დოზის და რაღაც უფრო სუსტი მოქმედების ნარკოტიკების გამო საპატიმრო სასჯელს იხდიან დღესაც. ამის არანაირი ნიშანწარი ჯერჯერობით არ ჩანს. რავი, დავაკვირდებით ჩვენ და ოთაში არ ვაპირებთ რაღაცა ამ საქმის ჩაფარცხვის საშუალება მივცეთ. კითხვები რაც გაჩნდება, ყველა კითხვებს დავსვათ საჯაროდ. ჩვენ დავსვით გუშინაც რაღაცა კითხვები, რომელსაც რაღაცა რეაგირება მოყვა, დღესაც დავსვით ეს კითხვები და ჯერჯერობით ვისმენთ, რაღაც სასაცილო პასუხებს. ხო, რომელსაც არ ჩვენ ავჯერა, იმიტომ რომ საკმაოდ ისეთი სრულყოფილი ინფორმაცია გვაქვს ნარკოპოლიტიკასთან მიმართებაში ქვეყანაში რა ხდება, იმიტომ რომ ამ თემაზე მუშაობ ბევრი წელია და ვიცით ადამიანებს როგორ ეყრობიან ესეთ შემთხვევებში, რა შემთხვევაში ეხა ჯიბრაშვილია. ხო, გარეთ ეგეთ ხალხი არ არის. გასაგებია. დიდი მადლობა ზურაბ ჯაფარიძეს, ჩვენ საუბრობდით ლევან ჯიბრაშვილის საქმეზე. გირაო შეფარდება მოითხოვა პროკურატურამ და სასამართლომ დააკმაყოფილა ის გათავისუფლებულია წინასწარი პატიმრობიდან. და ამ თემაზე სწორედ გაჩნდა ეჭვები, რომ ეს ხომ არ არის ორმაგი სტანდარტი ჯიბრაშვილთან დაკავშირებით. ჩვენ უსმენდით ახლა ზურაბ ჯაფარიძეს, რომელიც წარმოადგენს პოლიტიკურ ორგანიზაცია გირჩს. გემშვიდობები დღის ამბები 4-ზე დასრულებულია, მაგრამ ერთმანეთს შევხვდებით ღამით ღამის ამბებში. დროებით.